არაადამიანური მოპყრობის და უფლებების დარღვევის ფაქტებზე დროებითი საგამოძიებო კომისია ბესო დანელიას უსმენს. მანამდე კომისიის წევრებმა ეგრეთ წოდებული ზილების საქმე განიხილეს და ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლების დროს ყოფილი ძალოვანის გოჩა კაკოიშვილის წამების ფაქტებზე იმშელეს. ხდომის დეტალებით პირდაპირ ეთერში მანენა დევაძე გვიერთდება. მანენა, გისმენთ. დროებითმა საგამოძიებო კომისიამ ეგრეთ წოდებული ზილების საქმის ფარგლებში ყოფილ ძალოვანს გოჩა კაკოიშვილს მოусმინა. კაკოიშვილის განცხადებით მას ეგრეთ წოდებულ ზილების რევოლუციის საქმესთან არაფერი აკავშირებდა და ის 2011 წელს ამ საქმეზე დაკავებული ერთ-ერთი პირის ლევან ტარიშვილის თანაპარტიელი ქართული პარტიის წევრი იყო. როგორც კაკოიშვილი აცხადებს, მის მიმართ შევიწროვება დაიწყო 2006 წლამდე, რადგან ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლების მიმართ კრიტიკულ პოზიციებს აფიქსირებდა, რასაც შედეგად 2006 წელს შინაგან საქმეთა სამინისტროდან მისი გათავისუფლება მოჰყვა. ყოფილი ძალოვანის განცხადებით, ამის შემდეგ ის პოლიტიკაში ჩაერთო, გაერთიანებულ ოპოზიციასთან ერთად აქციებში მონაწილეობდა და ოპოზიციონერ ლიდერებს, კონკრეტულად კი კოკა გუნცაძეს იცავდა. როგორც გოჩა კაკოიშვილი აცხადებს, ის ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლების პერიოდში ორჯერ დააკავეს, პირველად 2007 წელს 7 ნოემბრის აქციის შემდეგ და მეორედ 2011 წლის 26 მაისის აქციამდე და სწორედ ამ პერიოდს უკავშირდება მისი თქმით წამების ფაქტებით, როგორც ყოფილი ძალოვანი აცხადებს, დაკავების შემდეგ თეთრი წყაროს დროებითი მოთავსების იზოლატორში მიიყვანეს, სადაც საკანში დაბმული ჰყავდათ და სასტიკად აწამებდნენ. მისი განცხადებით, როდესაც საკანში მოწყალოდ სასიკვდილოდ სცემდნენ, იმ დროს მთავარი პროკურორი ნიკა გვარამია იყო. ყოფილი ძალოვანის განცხადებით, არაადამიანურმა მოპყრობამ და გაუსაძრისმა პირობებამ მისი ჯანმრთელობა დააზიანა, რის გამოც 2018 წლიდან ირლანდიაში იმყოფება და ამ დრომდე მკურნალობას აგრძელებს. მე 26 მაისი აღარ დამცალდა, უკვე დამაკავეს განყოფილებაში მთხოვეს მოტყუებით მისვლა, მივედი ჩემი ფეხით სავარაუდოდ ვიდეო კადრები არ არსებობს, იმიტომ რომ იმ დროს უკვე თითქოს დაზიანებული იყო. გადამიყვანეს სამმართველოდან სამმართველოში, ამაგდეს თეთრ წყაროში კაპეზეზე, სადაც ეხლა აღარ დავწვიმანები, იქ რა მდგომარეობაც იყო ძალიან. გათავისუფლებიდან ისეთ დონეზე ვიყავი ქალბატონოთია და პატიცემულებო, რომ საკუთარი ფეხით სახლში ასვლა ვერ შევძელი და მანქანიდან რომ გადმომიყვანეს, სკამზე დამსვეს მეგობრებმა და სკამზე დამჯდარი ამიყვანეს. ვფიქრობ, უშიშროებიდან იყვნენ შემოსულები, რომლებიც ახორციელებდნენ ჩემს წემას და წამებას, დამბულ მდგომარეობაში ნარჩიკებით, ორკილებით დადებულს, იმიტომ რომ მე წინააღმდეგობის გაწევის საშუალება და შესაძლებლობა მქონდა ფიზიკური მონაცემებიდან გამომდინარე და ამიტომ ხდებოდა ჩემი დამბა, რომ მათთვის ადვილი ყოფილიყო განეხორციელებიათ ის, რასაც დავალება ჰქონდათ. 2 დღეში, 3 დღეში ესე მომაწვდნენ ნახევარ კურს და ძებს და ერთ ჭიქა წყალს, ხანდახან იმასაც ოდიში ამ გამოთქმაზე 2-3 დღეში ერთხელ გაწვდიდნენ წყალს და ძეხს. ხო, ძეხს და პურს და ისედაც ხანდახან 1-2 იყო ისეთი შემთხვევა დააფუძეს და ისე მომაწოდეს. დააფუძეს და ისე მოაგაწოდეს. ძველი წერტილი იყო, მაგრამ ეს უკვე ჩამოწერილი საკანი იყო, ქალბატონოთია უკვე ამ საკნებში პატიმრებს აღებულობდნენ. კედლით იყო გამოყოფილი თუ ღია იყო? არა, ღია იყო, მაგრამ ეხლა იქ ისეთი სიბინძურე იყო, ნუ ამის თქმას ეხლა მე არ ვაპირებ, ხერხული მდგომარეობაა ჩემთვისაც და საზოგადოებისაც. გასაგები, მაგრამ ღია ძველებური საკნები რო იყო. და რაც შეეხება ზილების საქმეს, ქალბატონოთია, მე ზილების საქმესთან არანაირი კავშირი არ მქონებია პოლიტიკურად, ვინაიდან ჩვენ თანაპარტიელები ვიყავით. ერთ გუნდში ვიყავით ლევან ტერაშვილისთან გამომდინარე და მე არ მქონდა შეხება, მე რას აშავებდით, რა დააშავეთ და რა შეგდებოდათ ბრალი, ახლა მაინც თუ იცით? კი, ვიცი, ქალბატონოთია, როგორ არ ვიცი. ჩემი დანაშაული იყო ერთ რამეში მხოლოდ და მხოლოდ. მე ვიყავი უკოპროვისო
დაუმორჩილებელი და შოუპოვარი იმ რეჟიმის წინააღმდეგ, რაც ხდებოდა მაშინ საქართველოში. მე მქონდა შესაძლებლობა ქაბატონო თია იმისა, რომ რუსთავში საპროცესო აქციებზე გამომეყვანა ისეთი იმდენი რაოდენობის ხალხი, რამდენის დავალებაც იყო. მქონდა ეს ოპერატესობა, ეს გავლენა რუსთავში ჩემი მეგობრებით, ახლობლებით, ჩემი სიმართლით, შეუპოვრობით და იმ რეჟიმიდან გამწარებული ხალხი, რომლებიც გვერდზე გვიდგას. ეს ყველაფერი ჩემი წამება, ცემა როგორი ვიყავ, ეს ყველაფერი გადაღებული ამის ვიდეო კადრები არსებობს. ნებისმიერ შეუძლია Google-ში იძებნება თავისთავად ნახონ თუ როგორ მდგომარეობაში ვარ. მარტო თავზე 2 ოპერაციის გაკეთება დავჭირდა. ბატონი სოზარისა და ჩემი მეგობრების ტერაშვილი და ბევრი სხვების დამსახურებაა, რომ ჩემი შვილები ჩემ საფრავზე არ გაიზარდნენ. და დღეს კიდევ როგორ ახლა ემოციაში შეიძლება გადავიდე და ცოტა რთულია ჩემთვის. მე ველოდებოდი ამ დროს რომ ეს დღე დადგებოდა, რომ მე წავდგებოდი საქართველოს მოსახლეობის წინაშე და ამ ჩემ გულის ტკივილს ვიტყოდი და დავასახელებდი იმ ხალხს, ვინაც ჩვენი ოჯახის, ჩვენაირი ხალხის წამებაში სიცხში ხელი გაღვლილი და დღეს ზოგიერთი კიდე თავს იმაღლებს, ენას იმაღლებს და იძახის, რომ მე ხელისუფლებაში მოვიდეო. ესენი არ უნდა მუშაობდნენ, ამათ უნდა ნახონ ის სიმწარე, ის ტკივილი, სააკაშვილს რა უნდა საავადმყოფოში. მე მკითხო, როგორი დემოკრატია იყო, მაშინ როგორი დემოკრატები იყვნენ, ეს ლიდერები, რომლებიც დღეს გამოდიან და თავს იდებენ ადამიანის უფლებების დაცვაში. ნუ თუ სირცხვილი არ გააჩნია არც ეს, როგორ ამბობენ, რომ ჩვენ ხალხზე ზრუნავთ. ვიზრუნებთო, ვინ უნდა იზრუნოს ხალხზე? სააკაშვილის ყაჩაღებმა უნდა იზრუნოს ხალხზე? ვინ? ვაშაძე იზრუნებს ხალხზე? გვარამია პროკურორი იყო, როდესაც მე წამებაში მკრავდნენ. გოჩა კაკოიჩვილის შემდეგ დროებითი საგამოძიებო კომისია არადამიანური მოპყრობის და უფლებების დარღვევის კონკრეტულ ფაქტებზე ბესო დანელიას უსმენს. ბესო დანელიას განცხადებით მის მიმართ არაადამიანური მოპყრობა უკავშირდება ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაში ყოფნას და სხვადასხვა დროს სხვადასხვა აქციებში მონაწილეობას. მისი თქმით აქციის მონაწილეებს მათ შორის მასაც უმოწყალოდ სცემდნენ. როგორც დანელია აცხადებს, ის 2011 წელს გლდანის მეტროსთან სცემეს სასტიკად, რის შედეგადაც ხერხემალი დაუზიანდა და გონებას პერიოდულად კარგავდა. მისი თქმით, ეს რეპრესიები, რაც მის მიმართ ხორციელდებოდა, ოჯახის წევრებზეც ნეგატიურად აისახა. პირველად აქციაზე გამოვედი 2006 წელს სანდრო გირგვლიანის მკვლელობის შემდეგ. 2006 წლის შემდეგ აბსოლუტურად ყველა აქციას ვესწრებოდი. ვარ 2007 წლის 7 ნოემბრის დაზარალებული. 2007 წლის 7 ნოემბერს სპეცნაზთან ერთად ისე გამისწორდნენ ზონდერები, რომ 2 კვირა ფეხზე ვერ ვდგებოდი, შეიძლება მეტიც. ასევე ვარ 2009 წლის 6 მაისის დაზარალებული, როდესაც ჩვენ აქციიდან წავედით, რომ გავიგეთ, რომ ახალგაზრდებს არაადამიანურად ეპყრობოდნენ სამმართველოს შენობაში, მაშინ გია გაჩეჩილაძესთან უცნობთან ერთად და იმ დღესაც ძალიან სასტიკად პლასტიკური ტყვიებით, აკრძალული მეთოდებით ისეთ დღეში ჩაგვყარეს მართლა, რომ ეს მართლა უმძიმესი დღე იყო, ვინაიდან ჩემს გვერდით ირაკლი ხომასურიძემ დაკარგა თვალი. ამას დაადასტურებს ბატონი შალვა, მე და ბატონი შალვა ოგბაიძე ვიდექი, ჩვენ შორის იდგა ირაკლინის თვალი დაკარგა. ბატონ შალვას თავში მოხვდა ტყვია, მე მომხვდა ერთი ტყვია ყურში, ერთი კისერში, ერთი მუხლში. ეს იყო რაღაცა არ ვიცი, არნახულად მძიმე დღე. შემდეგ გავეშებული პოლიციელები, რომლებიც გამოვარდნენ მაშინ სამმართველოს შენობიდან, ხელში ჯაჭვებით, არ ვიცი, არ მინახავს პოლიციელი ჯაჭვით, ხელში და რკინის ეგრეთ წოდებული ხელკეტით, ნუ მინახავს არის ხო პოლიციის აღჭურვილობა, ისე გამეტებით ურტყამდნენ ხალხს და განსაკუთრებით ახალგაზრდებს. ამის შემდეგ იყო ფურცელაძის ქუჩა, სადაც ყუდელებმა 6 ადამიანი დაგვიჭრეს, ანუ ახალგაზრდებს მოგმართეს, დაგვიძახეს.
ეგრეთ წოდებული ზონდერები, სპორტსმენები, რომლებიც ყავდათ სააკაშვილს, მე რამდენადაც ვიცი, ესენი იყვნენ უშუალოდ გიგი უგულავას ხელმძღვანელობის ქვეშ, ვინაიდან გაფორმებული იყვნენ ქალაქის მერიის დასუფთავების სამსახურში, სადაც იღებდნენ ხელფასებს და ხელფასებს იღებდნენ აქციებიდან ხალხის მოპარვაში, აქციებზე ხალხის ცემაში. ფურცელაძის ქუჩაზეც ესეთი რამ მოხდა. 6 ახალგაზრდა დაიჭრა იმ დღეს. ზოგი დაიჭრა ლურსმნიანი, ასე ვთქვათ, ჯოხი ჩაარტყეს ზოგს თავში, ზოგს ეგრეთ წოდებული რაგატკები, რომლებიც ისროდნენ რკინის, ასე ვთქვათ, ბურთულებს, რაღაცა ესეთ ბურთულებივით ამ რაგატკებით ხა ის რომ კაც თავში მოგხვდებოდა, ჯობდა რომ ტყვია მოხვედროდა. 2011 წლის 19 მაისს მიპირებდნენ მოტაცებას, ანუ მოტაცებას პირდაპირ კუდის და სოდის რამოდენიმე მანქანით თავს დამესხნენ მოვასწარი მანქანის ჩაკეტვას, ცენტრალური საკეტის და ჩვენს ოფისამდე მისვლა 2011 წლის 21 მაისს უკვე ოჯახთან ერთად ქუჩაში თავს დამესხნენ 20-მდე პირი. აქედან იყო თუ არ ვწდები, ზუსტად მახსოვს 5-6 პირი პოლიციის ფორმაში ჩაცმული. მე ვიყავი გულით ავატყოფ დედასთან, მეუღლესთან და 3 წლის შვილთან ერთად. დაცემის შემდეგ 20-მდე პირი დამესია, ასე ვთქვათ, და საჩვენებლად, არ ვიცი, ეს რკინის ხელკეტებით, არ ვიცი, რეებით მირტყამდნენ მომტეხეს 3 მოტეხილობა მქონდა, გადამიტეხეს ფეხი 3 ადგილას, ასევე დაზარალდნენ ჩემი ოჯახის წევრები ამ დღეს. ჩემს ფეხმძიმე მეუღლეს მოეშალა მუცელი, ასევე მიიღო მრავლობითი დაზიანებები. დედა, რომელიც გულით ავატყოფი იყო და 3 წლის შვილი, რომლებიც შოკის შედეგად ძალიან ცუდად გახდნენ, დედას ძალიან მოკლე პერიოდში დაემართა ინსულტი და შემდეგ განმეორებით ინსულტის შედეგად გარდაიცვალა. ეს დავალებები მოდიოდა უშუალოდ სააკაშვილისგან, უშუალოდ მერაბიშვილისგან, უშუალოდ გიგი უგულავასგან და ეს ადამიანები, რომლებსაც დღეს ნიკა გვარამია, რომელმაც ჩვენს წინააღმდეგ აღძრა საქმე. თურმე სამშობლოს ღალატის მუხლით ვიდექით ჩვენ ქუჩაში და მოღალატეები ვიყავით, რადგან გვინდოდა სააკაშვილის რეჟიმის შეცვლა. და ახალგაზრდებო, მინდათ ყველამ ძალიან კარგად იცოდეთ. მე დღეს ცოცხალი ვარ, ღვთისწყალობით ჯანმრთელი ვარ და დღეს ჩვენ თავისუფალი ვართ. ქართული ოცნების და ბიძინა ივანიშვილის წყალობით. დროებითი საგამოძიებო კომისია დღეს კიდევ ერთ პირს, ლაშა არქანიას მოусმენს, რომელიც ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლების პერიოდში სამეგრელოში არსებულ ვითარებაზე ისაუბრებს. მანენა დევაძე იყო პირდაპირ ეთერში.